ხილამში დობის ამოგეს ამობით ყოველს ჩვენ ისევ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში 9 საათი და 26 კუთხე უკვე საქართველოში და დაბრუნდით სტუმრებთან ერთად. ვსაუბრობთ საინტერესო ადამიანზე, ვსაუბრობთ კონკრეტულად კონცერტზე, მაგრამ თუ ვისაც ზღნება საჭირო და საინტერესო ღონისძიებაზე. ასე რომ თუ გაგიჩნდებათ სურვილი შეგიძლიათ თქვენ ჩამოგვიერთდეთ, ჩაგვერთოთ საუბარში, ვიდრე ჩვენ სტუმრებს წარმოგიდგეთ, მე კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ, რომ სწორედ დღეს კონსერვატორიის დიდი დარბაზი თბილისის ვარონ სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორია და ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ცენტრალური სამუსიკო სკოლა ნიჭიერთა აცრედი წარმოგვიდგენს კონსტანტინე ვარდელის მხარდასაჭერ საქველმოქმედო კონცერტს. ჩვენ ახლა სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ იმაზე, თუ რაში სჭირდება ბატონ კონსტანტინეს ჩვენი მხარდაჭერა და რა თქმა უნდა კონცერტზეც გეტყვით ორი სიტყვით, ასე რომ წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, რომლებიც უკვე შემოგვიერთდნენ. ქალბატონი რუსუდან წურწუმია, მუსიკოსი, პედაგოგი, ხელოვნებაცოდნე, დილამშვიდობისა. ვაზობთ, რომ ჩვენი სტუმარი ბრძანდებით. ბატონი ნოდარჟვანია, კვარტეტის წევრი, იმ კვარტეტისა, რომელიც ყველამ დარწმუნებული ძალიან კარგად იცის და მათ სიმღერებს ჩვენ აუცილებლად შევასრულებთ კი არა და ნაწარმოებს შევთავაზებ ჩვენს მსმენელს, რომელიც ძალიან ბევრ ნაწარმოებს ითვლის და ძალიან ღვაწლმოსილია თვითონ ეს კვარტეტი და პრინციპში მე ეთერს გარეთ საუბრობდით, რომ ბატონ კონსტანტინეს მდგომარეობაზე დავშეთ კითხები და ჩვენ ან მსმენელსაც რომ აუხსნათ, ორი შეიძლება არსებობდეს ისეთი მსმენელი, რომელმაც არ იცის ზოგადად ბატონ კონსტანტინეს რა საჭიროება აქვს, ეხლა რა მდგომარეობა აქვს, რატომ გახდა საჭირო ამ ტიპის ღონისძიებების ჩატარება, სად იმყოფება ბატონი კონსტანტინე და ასე შემდეგ. დილამშვიდობისა და რომ დილამშვიდობისა, მოგესალმებით. შევაჯამოთ რომ უთხრათ ჩვენს მსმენელს. დილამშვიდობისა მადლობთ მოპატიჟებისთვის და მოხდება რა ცხოვრებაში ესეთი რაღაცები, რა თქმა უნდა. გაუთვალისწინებელია ჩვენთვის და ბატონ კონსტანტინესაც ის იგივე დაემართა. ტრავმა მიიღო ძალიან მძიმე, საოპერაციო იყო და მის ამ ერთმა წუთმა, ორმა წუთმა საერთოდ შეცვალა მისი ცხოვრება, ჩვენი ცხოვრება კვარტეტის. მაგრამ ნუ ახლა ვიბრძვით იმისათვის, რომ ისევ ჩადგეს ჩვენ რიგებში და დარწმუნებული ვარ მე, რომ ეს ყველაფერი იქნება და ის კონცერტები, რომლებიც უნდა გქონოდა ჩვენ ბატონ კონსტანტინესთან ერთად, ალბათ იქნება მოუწოდებელი. ნუ დიდი ტრავმის შედეგად, ნუ ოპერაციებმა კარგად ჩაერა, რა მადლობა ყველა მონაწილეობდა, ქირურგებს რა თქმა უნდა და ყველა იმ ხალხს, ვინც ვერ შეედგა კონსტანტინეს. ეხლა ესაჭიროება რეაბილიტაცია, რომელიც უკვე რომელზეც შეთანხმებულები არიან და უნდა გადავაფრინოთ გერმანიაში. ამ დღეებში ალბათ სახლში ეპატონიკოდე. უნდა გადავაფრინოთ და ამისთვის საჭიროა რა თქმა უნდა თანხები, რაც გვაქვს და რაც არ არის. საკმაოდ თანხებთან არის. ხო, ძალიან დიდ თანხებთან არის ჩვენი ჯანმრთელობა დაკავშირებული და ჯობია თავს მოუაროთ, რომ არ მოხდეს ესეთი. მაგრამ იმდენად ცნობილია ბატონი კოტე, რომ მთელი ჩვენი საზოგადოება მე დადგა ფეხზე და ყველამ გულთან მიიტანა ეს. რა თქმა უნდა, ლოდებიანდია. ჩვენი საბრა იყო, რომ მოვიდნენ, ჩვენი თხოვნა იყო ის, რომ მოსულიყვნენ კონცერტზე და შეეძინათ ბილეთები. ნუ ცოტათი განსხვავებული ფასები იყო ბილეთები, ნუ სხვანაირად არ გამოდიო. არ გამოდიოდა, ამიტომ ყველა თითქმის უყველა, აი დღეს უკვე ვიცი, რომ დარბაზი იქნება სავსე და ეს რაღაცა პატარა თანხა მის გულშემატკივრებით მეშვეობით შემოვიდა და ეს კიდევ უფრო ალბათ გავუადვილებს ცხოვრებას და ჩვენი კოტე დაგვიბრუნდება სრულყოფილი, ჯანმრთელი და გავაგრძელებთ ეს ისევე მუშაობას და რომ იქნება ასე. გავატანო რუსუდან. აუცილებლად ჩვენს მენელს უნდა ვუთხრათ და უნდა ვისაუბროთ ზოგადად ბატონ კონსტანტინეს არსებობაზე ქართულ ხელოვნებაში, მის ღვაწლზე, მის როლზე კონკრეტულად ძალიან ბევრი რამის განვითარებაში. თქვენ როგორც არა მხოლოდ მეგობარი, არამედ როგორც კოლეგა და შეფასებელი. ხო, მე მხოლოდ მეგობარი არა ვარ, საკურველია, მე ვარ დიდი თაყვანის მცემელი. სახელმწიფო, საქართველოს სახელმწიფო სიმებიანი კვარტეტის შემოქმედებისა
რომლის მოღვაწეობასაც თვალს ვადევნებს 60-იანი წლებიდან, ჩვენ თანატოლები ვართ და ამიტომ მქონდა ბედნიერება, ვიცოდე მაქვს ბედნიერება, ვიცოდე მთელი მათი შემოქმედებითი გზის შესახებ. ეს არის კოლექტივი, რომელმაც წარუშლელი უკვე შეიძლება ითქვას, ჯერ კარგად არიან და ღმერთმა ბატონი კოტეს ჩააყენოს მათ რიგებში და გააგრძელონ მოღვაწეობა, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ უკვე შექმნა მთელი ეპოქა ქართული კამერული მუსიკის ისტორიაში. ეს კვარტეტი, რომელიც 60-იანი წლების დასაწყისში ჩამოყალიბდა და ეს იყო გაგრძელება იმ ტრადიციის, დიდი ტრადიციის, რომელიც პირველ კვარტეტს ჰქონდა და სწორედ მათი ხელდასმით მოხდა ამ ახალგაზრდების შეგროვება ამ კვარტეტში. ეს იყო კოლექტივი, რომელმაც საქართველოს ქართული მუსიკა, მე შემიძლია ვთქვა თამამად, პირველად გაიყვანა საერთაშორისო ასპარეზზე და მათ ჰქონდათ არაჩვეულებრივი ისეთი შემოქმედებითი დამოკიდებულება, არა მარტო თავისი საქმისადმი, არამედ იმ ადამიანებისადმი, ვინც ქმნიდა ამ მუსიკას. მათი მეგობრობა ქართულ კომპოზიტორებთან გახდა იმის საწინდარი, რომ ქართული კამერული მუსიკა დღეს ითვლის არა ერთ ბრწყინვალე ნიმუშს. ესე იგი, ეს არის მუსიკა, რომელიც თამამად შეიძლება გვერდში ამოუყენოს საერთაშორისო დონის ნებისმიერ ნაწარმოებს. ბატონი სულხან სინცაძის შემოქმედება, მართალია ბატონ სულხანძეს უფრო სულხანს ახლა მარტო სიმღერებით უფრო იცნობს ფართო საზოგადოებრივი, ვიდრე მისი კვარტეტები, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ მისი საკვარტეტო შემოქმედება, რომელიც მთლიანად დაკავშირებული იყო აი ამ კვარტეტის მოღვაწეობასთან, არის ნამდვილად ქართული მუსიკის სავიზიტო ბარათი და არის მართლაც ძალიან მაღალი პროფესიული დონის მუსიკა. ეს არ არის ლოკალური მოვლენა, ეს არის საერთაშორისო მასშტაბის მოვლენა. და ამაში სწორედ ახალგაზრდა ამ ახალგაზრდების დამსახურება იყო სწორედ იმ თავითვე, რადგან მათ ის სიმჭიდრო თანამშრომლობა ჰქონდათ, მას მოქონდა ნაწარმოებები, ესენი ამას აკეთებდნენ. კვარტეტი რა არის? კვარტეტი არის 4 სოლისტი, ვირტუოზი სოლისტი, რომელიც ვიოლინო, მეორე ვიოლინო, ალტი, ჩელო, რომლებიც ერთად ქმნიან მუსიკას. აქ არ არის პირველი სოლისტი, მეორე, იქვია პირველი ვიოლინო, მეორე ვიოლინო, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ეს არის 4 სოლისტის ერთობლივი შემოქმედება, სადაც თითოეულ მათგანს აქვს განუმეორებელი ადგილი და თავისი ხმა ამ კვარტეტში, თავისი განუმეორებელი ხმა. კოტე ყოველთვის გამოირჩეოდა, ხა ამაში დამეთანხმებიან მისი მეგობრები. ჯერ ერთი ხა მართალია განსხვავება არ არის პირველ და მეორე ვიოლინოს არც ხარისხობრივად, არც პროფესიულად, მაგრამ მაინც პირველი ვიოლინო უფრო არის რაღაცნაირად, თუნდაც ის რომ ის დაწყებას ანიშნებს. სამყარო, ხო, რასაკვირია, მაინც ლიდერია ამ კვარტეტის, ბატონი კოტე იყო ამ კვარტეტის ლიდერი და უნდა გითხრათ, რომ მან გაიარა არაჩვეულებრივი სკოლა. ის იყო ბატონი ლეო შიუკაშვილის მოწაფე. გაიარა შესანიშნავი ბრწყინვალე სკოლა. ლეო შიუკაშვილი იყო ლიანა ისაკაძის აღმზრდელი, ეს ბევრ ამაზე მეტყველებს უკვე ფართო საზოგადოებისთვის და მათ შორის იყო კოტე ვარდელის აღმზრდელი, რომელსაც მან, ესე იგი, მისი ბუნებრივი ნიჭიერებიდან, მისი ტალანტიდან გამომდინარე ხელი შეუწყო იმას, რომ მას ჰქონდა არაჩვეულებრივი, აქვს უბრალოდ, მე ასე მინდა ვილაპარაკო მასზე, მას აქვს არაჩვეულებრივი ბგერა, არაჩვეულებრივი სისუფთავე, ინტონაციური რაღაცა ისეთი არტიკულაციის არაჩვეულებრივი გრძნობა და საერთოდ ემოციურობა, ყველაფერი აქვს იმისათვის, რომ ნიჭიერი ადამიანი. კანტონ რუსთან სმენელი გველოდება, ხაზე მოусმინოთ მას და ყურს მენები მოიგეთ და შემდეგ განვაგზავნოთ. დილამ შედობს. დილამ შედობს, მოგესალმებით. მოგესალმებით. გადაგული თქვენთანა ვარ და განსაკუთრებით ეხლა ბატონი კონსტანტინე ვარდელის ამბავი რომ შევიტყვე, რომ გამოხმაურებოდეს, მორალური უფლება არ მქონდა. ეხლა თვალწინ მიდგას, იმხანად ქუთაისში ცხოვრობდი, ეს იყო 1968 წელი, 1967 წელი. კონცერტი ჰქონდა ამ ლეგენდარულ კვარტეტს. ლეგენდარულ კვარტეტს, მთელი დარბაზი სავსე იყო მაშინ და შემდეგ, ვიწრო წრეში ქუთათურთა სუფრაზე რომ შეხვდით, აქედან ბატონ ნოდარ ჟვანიას ვინდა მოვაგონო საორღანო მუსიკის ტაძარში, რომ წავედით საკონცერტო დარბაზში და იქ მეორე კონცერტი დამართა ამ ლეგენდარულმა კვარტეტმა,
და სულიკო მაშინდელი სულიკო ეხლაც ჩამესმის ხმერთმა კარგად ამყოფოს ხმერთმა დალოცილი ყოფილიყოს იმიტომ რომ ეს ვირტუოზი მევიოლინე სოფლიო მასშტაბის მევიოლინე აუცილებლად და ესე იგი ის ეჭირდება საქართველოს ქართველ ერს როგორც არავინ დღეს. Ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის და ესე პატარა ექსკურსიაც ქონდა მცირე. ჩემმა სვენებმა გაიხსენა რაღაცა კონკრეტული ეპიზოდი, არ ვიცი ეს წელი იქნებოდა თუ არა, მაგრამ მე ახლა 1975 წლის ჩანაწერი მინდა შემოგთავაზოთ და ეს არის მოკლემეტრაჟიანი ფილმი, რომელიც საქართველოს სახელმწიფო სიმებიან კვარტეტს ეხება, რა თქმა უნდა, პატარა ფრაგმენტს მოусმინოთ და შემდეგ უკვე თავად კვარტეტზე განმაგზავნოთ საუბარი. შესანიშნავი შესაძლებლობა იყო და არჩეული გავაგზელებდი სიამოვნებით. დაწესებული ვარ ბევრმა მოგონებამ გაიღვიძა თქვენში აპოლოფრის მოსვენის შემდეგ. თუმცა მოდით ჯერ მსმენელს მოგუსმინოთ და შემდეგ განვაგზავნოთ საუბარი დილამშიდობისა. დილამშიდობისა მოგესალმებით. დილამშიდობისა მოგესალმებით ინაცვლე წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობაში. დამაინტერესეთ დაი პირველი კვარტეტის წევრების და შემდგომ ყველა კვარტეტის წევრების გვარებს თუ დამისახელებთ მადლობელი ვიქნები. კი ბატონო, ბატონო დასაც შეუძლია, მაგრამ მე როგორც ვიცი, შემიძლია ჩამოგითვალოთ კონსტანტინე ვარდელი, თამაზ ბათიაშვილი, ბატონო პირველი თაობის. პირველი თაობის. აი, მაშინ თქვენ დაგვეხმარეთ. ბორია ჯიაურელი, გივი ხატიაშვილი, ალეკო ბეგალიშვილი. და ბიჭიკო ბარნაბიშვილი, ბიჭიკო ბარნაბიშვილი მერე ჩვენი კვარტეტის ხელმძღვანელი იყო და თვითონ უკრავდა ვიოლონჩელზე. ამ კვარტეტმა ჩვენ გადმოგცა ესტაფეტა სახელმწიფო სიმებიანი კვარტეტის წოდება და ჩვენ სათანადოდ გავაგრძელეთ მათი მოღვაწეობა. და მე მადლობის მეტი რა გვაქვს ამ პირველ კვარტეტამდეც იყო რამდენიმე კვარტეტი მართალია დიდხანს არ ყოფილა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს კვარტეტიც შეიქმნა პირველი კვარტეტი შეიქმნა უცბად არ შექმნილა შეიქმნა რაღაც საფუძველი რაღაცა საფუძველი ქონდა ამან გამოიწვია ის რომ ჩვენ უკვე ჩვენთვის იწერებოდა ნაწარმოები თითქმის ყველა ნაწარმოები რაც იმ პერიოდში ჩვენ ჩამოყალიბდით 66 წელს და თითქმის ყველა ნაწარმოებები რაც იმ წელს იქნებოდა კვარტეტისთვის გვეძონებოდა ჩვენ. ეს ზოგადად ძალიან დიდი ფუფუნებაა. ეს დიდი ფუფუნებაა და კომპოზიტორებისთვისაც დიდი ფუფუნება იყო, იყო საშუალება რომ შესრულებულიყო მათი ნაწარმოები, მათი ნაწარმოებები. ეხლა ჩვენ 2016 წელს 50 წლის იუბილე გადავიხადეთ ბატონ ლატო კახიძესთან დარბაში. ძალიან ესეთი ამაღელვებელი იყო სავსე იყო დალბაზი და რა ბედნიერებაა, როდესაც აი ესეთი კარგი მსმენელი ყავს და ყოველთვის ჩვენ უფრო მეც ხელავთ საქართველოსში და ჩვენ მსმენელისთვის. იმიტომ რომ ძალიან მომთხოვნი და სულ ყოველთვის გძნობდით იმ
თანადგომას, იმ სიყვარულს და ეს კიდე უფრო გვავალებდა ჩვენ, რომ ყოფილიყავით სულ ფორმაში და სულ მაღალ დონეზე. ისე რომ მე მინდა დღევანდელი დღისათვისაც მადლობა გადაუხადა ჩვენ სმენელს, ჩვენ არაჩეულებრივ ხალხს. მე მინდა ციტრა, მე მინდა მაინც ბატონ კოტეზე ვთქვა კიდევ რამდენიმე სიტყვა. მე ლაპარაკობდი იმ სკოლაზე, რომელიც მან მიიღო პედაგოგიურზე. ის იყო, ის არის არა მარტო ძალიან დიდი მუსიკოსი, არამედ არის ძალიან დიდი პედაგოგიც. და უნდა ითქვას, რომ მისი ის არის, მე თავმა ჩემელია ვთქვა, დღეს მას საქართველოში ვერავინ შეედრება როგორც ვიოლინოს პედაგოგს და ის ძალიან წარმატებით და ღირსეულად აგრძელებს თავისი პედაგოგის მიერ. დღეს მისი მოსწავლეები უკრავენ და საერთოდ აი ეს პედაგოგიური ალღო და დიდი შემსრულებელი ყოველთვის არ არის ხოლმე რაღაცა, ყოველთვის არ ემთხვევა ერთმანეთს, იცით, მაგრამ აი ეს შემთხვევა, როცა მასში ჰარმონიულად არის არაჩვეულებრივი მუსიკოსი და დიდი პედაგოგიც. ეს ერთი ნიშნეთია, როცა დიდი მუსიკოსები კარგი პედაგოგები ხშირად ვერ არიან. ხო, იცით, ა ვერ უცხობენ დროს, ა გული არ მივიდით ხოლმე, ხო რაღაცა სხვა. სხვა, ხო, არ ძალიან უფრო ამისთვის და აი ბატონი კოტი ის ადამიანი, რომელსაც ესეთი უყვარს ბავშვი და სიამოვნებით მუშაობს მათთან და აი ეს ამაში ესეც ძალიან შემოქმედებითაც ამასაც აკეთებს. მე ერთ რამეს ვიტყვი, აი ნოდარმა თქვა, რომ ჩვენთვის წერდნენ კომპოზიტორები მუსიკასო და კვარტეტებსო და მე უნდა გითხრათ, რომ 60-იანი წლების ბოლოდან მუსიკა კვარტეტების წერა დაიწყეს იმ კომპოზიტორებმაც, რომელთაც არასოდეს კვარტეტი არ დაუწერია. ზღვათა შორის აი ალექსი ბაჭავარია. ო, ალექსი ბაჭავარია, რომელიც ალექსი ნოდარგაბუნია, სულხან კვარტეტი და ძაცა, ესე იგი, მაგრამ ამამდე არ მოღვაწეობდა. ეხა სულხანი ცნობილი იყო, ციტადელი თავიდანვე ამ ჟამში მოღვაწეობდა და აი ესე მეგობრობა და ეს იყო დიდი ფუფუნება, არა მარტო ამათვის, არასწორედ იმათვის იყო პირველ რიგში მართლაც ფუფუნება, იმიტომ რომ ეს ასეთი თანამშრომლობა ყოველთვის ხელს უწყობს დარგის გავითარებას. კი ბატონო, რა შეეხება დღევანდელ კონცერტს, ჩვენ თქვით, რომ ნიჭერთა აწლედის აღზრდილები, ასე ვთქვათ, ჩაატარებენ სწორედ ამ კონცერტს. თქვენი შეფასებით, როგორია ეს ახალი თაობა, როგორც პროფესიული კუთხით რომ მოდგეთ? საოცარი თაობა მოდის, საერთოდ ტყილ არ ამბობენ ეთობა, კი ვეღიმე ხომ ქართველები ნიჭიერი ხალხი ვართ. მithumetes ხელოვნებაში ნუ ხო მე მაქვს საშუალება რომ ყოველ თითქმის ყოველ დღე მქონდეს ამ ბავშვებთან კონტაქტი. საოცარი ბავშვები არიან, სუფთები, ნიჭიერები. ანუ ის გამოთქმარო, ეს რა თავობა მოდის ზღბად. არ ხდება ამ სიტუაციაში. ამ სიტუაციას თან ნამდვილად არ ხდება ასე. ეს არც ერთ სიტუაციას არ ხდება. მე ჩემი აზრი რომ აი ამას უნდა მიექცეს მეტი ყურადღება, იმიტომ რომ ამითა ვარ ჩვენ თელ სოფლიოში ცნობილი ხელოვნებით, ეს იქნება სიმეები დაკრა, სიმღერა, ფოლკლორი. ეს არის ჩვენი ის, იმიტომ ამით ყველა გიჟდება ამაზე და ბავშვები მოდიან ისეთი რომ არაჩვეულებრივი და ბატონ კოტეს შესანიშნავი კლასი ყავს ნიჭიერთა აწლედშიც და კონსერვატორიაშიც. ნუ ხიცით რა, ჩვენ ვეღარ გამოვყავით ძალიან იმდენად ბევრი დაგროვდა ბავშვები, ამიტომ რაღაცნაირად ერთი სტუდენტი დაუკრავს მისნად, მერე კვარტეტი დაუკრავს, რომელსაც მე მომეცადი, მაგრამ პირველი და მეორე ვიოლინო კონსტანტინეს სტუდენტები არიან. დაუკრავს ტრიო არაჩვეულებრივ ახალგაზრდა კომპოზიტორ სანდრო ნებიერიძის ნაწარმოებს. დიახ. აქაც მე პირველ ვიოლინოზე ანაჭანია დაუკრავს. დამხელა პროგრამა იქნება და პროგრამა არ არის ძალიან დიდი, იმიტომ რომ გადავწყვიტეთ ერთ განყოფილებაში. მე კიდევ მადლობა მინდა ბატონ კახიძეს გადავხო და გვთანხმდა და აწლედის ნიჭიერთა აწლედის ორკესტრს უდირიჟორებს, ამით დამთავრდება. ძალიან საინტერესო იქნება. და ბავშთა გუნდი. ბატონებს და ბავშვებს სიმღერებს მოცარტის ავე ვერუმს. Ну, მე მგონი უნდა საინტერესო. მე სიამოვნებს ძალიან. გარდა იმისა, რომ ამას დღეს ყველაზე აინტერესებს ვინ არის ჩვენი მომავალი, ვინ მოდის
ხოდასაი და ამას ვიძახი ეს ძალიან მნიშვნელოვანი როდესაც ორი ძალიან მნიშვნელობა აქვს ის რომ ბატონ კონსტანტინესთვის ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა ეს და აგრეთვე იმ ბავშვებისთვის რომლებსაც შეიძლება ბატო კახიძესთან თანამშრომლობა ამ კუთხით რაღაც დიდი ხანი არ ქონდეთ ან როდესაც ექნებოდა ცალცალკე მაგრამ ამ შემთხვევაში იმ ორკესტრის სახით ბატონ დირიჟორმა ძალიან საინტერესო იქნება სოლისტები და ორკესტრიტი ყველა მისი მოსავლე. ჩვენ ფილმი რომელიც ვახსენე საუბრის დასაწყისში, რადგან ბავშვებზე ვსაუბრობთ და ახალთაობაზე, ამ ფილმის დასასრულისკენ არის ერთი ძალიან პატარა ბავშვი, რომელიც სასწაულებს აკეთებს ნამდვილად. მოდი ჯერ ვანახოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს და შემდეგ თავად მოგიყევით. ეს როდინდელი ბავშვი ის ბავშვი შეიძლება სწორედ ანუ ამ ბავშვებს დავშვით კითხვა ვინაა ეს პატარა რომელიც ახლა პატარა საერთოდ არის ახლა ორი შვილი ყავს რა თქმა უნდა თუ რა 75 წელია ბატონი ოთარ ჯუბინიშვილის ჩვენის საყვარლესი მეგობრის ვიოლონჩელარი ჩული ვიოლონჩელისტის შვილი ლექსო ჯუბინიშვილი რომელიც უკრავს საქართველოს კამერულ ორკესტრში რომელიც მოღვაწეობს დღესდღეობით ინგოლშტადტში გერმანიაში არის ძალიან დიდი ბიჭია მეგობრო 40 წელს ამას ეხლა იცით რა ვისაც არ ქონდა საშუალება ენახა ეს კადრი მე მინდა ვთქვა რომ ამ კადრზე გამოხატულ გამოსახულია ერთ-ერთი თაყრილობა მხიარული ერთობიან ბატონი ოთარი უკრავს გიტარაზე საერთოდ ცნობილია ეხლა ამ აი ბატონმა ქუთაისმა ბატონმა ბძანა ერთად ვიყავით სუფრაზეო და ნუ სუფრაზე ამათანაც ყოფნა ეს იყო ერთი სიმონა კონცერტი ფაქტობრივად ასაკვენდრ ბატონი კოტე არაჩოლებრივად უკრავდა ბოშურ და რომანსებს და ბატონი ნოდარი რაღაც იმპროვიზაციები ბატონი თამაზი და ის გიტარაზე უკრავდა ოთარი ჩუბინიშვილი ასე რომ საოცრად ნიჭიერება არის ნიჭიერება ყველაფერში ჩანს ეს ნიჭი შემოქმედებითი ნიჭი ძალიან მნიშვნელოვანი კადრებია ესენი რომელიც ეხლა ძალიან ძვირად ფასობს ეხლა უკვე იმისთვის რომ ერთი აშკარად ის პეცი აქვს და თან მნიშვნელოვანი მოდი მოусვინოთ ბრავო. ეს რადიო ერთი წერტილიჯეზე იყო შესული ამის ვიზუალურ მხარესაც ნახავდა ამ ვიდეოს რომელიც ძალიან ძალიან სახალისო და ძალიან მნიშვნელოვანია ამოდროულად და კიდევ ერთხელ ჩვენი საუბრის დასასრულს უნდა დავაანონსო დღევანდელი ღონისძიება დავაპატიჟოთ ყველა ჩვენი მსმენელი და როგორც ვიცი ყველა ბილეთი გაყიდულია თუმცა ის მნიშვნელობა რომელიც ამ კონკრეტულ კონცერტს აღამოს აქვს 1-2 მნიშვნელოვანია ბატონი კონსტანტინესთვის, მისი სტუდენტებისთვის, მოწაფეებისთვის, ქართული კულტურის ქართული კულტურისთვის, რა თქმა უნდა, და იმ წარსულისთვის, რომელზეც დგას დღეს ქართული მუსიკა და იმ მომავლისთვის, რომელზეც უნდა იდგეს, ასე რომ, რა ვიცი, ვისაც არამხოლოდ ბილეთის შეძენა, ზოგადად ვისაც აქვს სურვილი, ფორმას გამონახავენ, რომ ბატონი კონსტანტინეს გვერდით დადგენ ამას. მე მინდა ვუთხრა ჩვენს მენელს, რომ ვისაც სურვილი გაუჩდება და ვთქვათ, ვერ მოხდება ამ კონცერტზე არსებობს საბანკო ანგარიში, სადაც შეუძლია რომ გადარიცხონ თანხა, ასე რომ შეუძლია. ეხა აზრი არ აქვს ახლა უბრალოდ თქმას, იმიტომ რომ გრძელია და მაინც უნდა იმახსოვრებენ, ამიტომ შეუძლიათ დაგვირეკოთ ციფოს რადიოს მონარებო, ჩვენ გადმოგცემთ ამ ანგარიშს და რა თქმა უნდა, ვისაც ის საშუალება ექნება, ამით შეგვიძლია დავეხმაროთ. რა შეიძლება მონაწილეებს დღევანდელი კონცერტის, ალბათ უფრო მეტია ინტერესებთ ხომ ჩვენ მსმენელებს. ესე იგი კონცერტს დაიწყებს სტუდენტური კვარტეტი. ისინი დაუკრავენ ჩაიკოვსკის კვარტეტი ნომერი პირველიდან რე მაჟორიდან სკერცოს და რა თქმა უნდა სულხან ცინცაძის სიმღერას მაგისოთ არ გამოდის. შემდეგ იქნება კონსტანტინეს სტუდენტი მე ვიოლინე თამარ ქორქაძე რომელიც შეასრულებს რაველის ნაწარმოებს. დიახ. შემდეგ აი ეს შესრულდება ახალგაზრდა კომპოზიტორ ნებიერიძის ტრიო.
და ამ ბოლოს იქნება ხრიკული ჩვენი ძალიან ცნობილი პიანისტი, რომელმაც ახლა ხან რუბინშტეინის კონკურსზე აიღო სასწაული პრიზი ლაურეატი გახდა რუბინშტეინის კონკურსში პეკინში. ამით ტარდება სოლისტების და ტრიოების და უკვე შემდგომი ეს იგი ფინალი დაეთმობა ნიჭიერთა აწლედის ორკესტრს, რომელიც შეასრულებენ ბრიტენს და მოცარტის, რომელსაც უდირიჟორებს ბატონი ვახტანგ კახიძე. მე მინდა კიდევ მადლობა გადაუხადო. კი, ბილეთები გაიყიდეს, დახმარება გასაგებია, მაგრამ აი ეს ერთსულოვნება, ეს ბუნება უკვე როგორ გამოეხმაურა ყველა ბატონ კონსტანტინეს აი ამ მდგომარეობას, ეს მე მგონი კიდევ უფრო მიეხმარება ბატონ კონსტანტინეს გამოჯანმრთელებაში. ეს არის დიდი რაღაცა. ჩვენ დიდი ერთობა არის, სიყვარული ეს. ეს არის მთავარი აქ. ის რა შეგროვდება, ის შეიძლება და შეგროვდება, რა თქმა უნდა, რაღაც ახლა, მაგრამ აი ის რომ სულ ყველა გამოეხმაურა და ესე გულთან მიიტანა, ეს არის ბედნიერება. რო ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთის პატივისცემა და სიყვარული. მაშინ ჩვენ გამოვხმაროთ ამ ყველაფერს და ბატონ კონსტანტინეს გასაგონა თუ რა თქმა უნდა მოისმენს, არ ვიცი, ამ ჩანაწერს გვინდა მხნეობა, ჯანმრთელობა ვუსურვოთ მას და მე დარწმუნებული ვარ, ერთადგომით ყველაფერი ყოველში გაგრძელება და ეს მომავალი გეგმები, რომელიც მარამდე იყო დასახული და დარწმუნებული ვარ, ერთი კონცერტი იქნებოდა, აუცილებლად გაგრძელდეს, იმიტომ რომ სმენელი ელოდება და ძალიან მნიშვნელოვანია ბატონ კონსტანტინეს გამოჯანმრთელება იმისთვის, რომ სახელმწიფო კვარტეტმა გააქტიალოს, იმებიანო კვარტეტმა გააქტიალოს ფუნქციონირება და ის სულა, რომელიც აღნიშნული ძალიან ბევრი წელი გრძელდება. წარმატებები მინდა გისურვოთ, ბატონ კონსტანტინეს გამოჯანმრთელება, ბავშვებს, რომლებიც დღეს დაუკრავენ და სტუდენტებს მინდა რომ წინ ძალიან დიდი წარმატება უსურვო და ბევრი კარგი კონცერტი და რა თქმა უნდა, სრულიად საქართველოს უსურვო წარმატება. ჩვენ ვასრულებთ დღევანდელ გადაცემას და მინდა რომ ყველაფერი გისურვოთ კარგი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მე გიორგი სუხიტაშვილი ვარ, ლანა ბლიაძე იყო ჩემთან ერთად და კიდევ ერთხელ შეხვედრამდე შევხვდები ჩვენ პარასკევს. მადლობთ.